ნინა კვერნაძის სახელობის საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი ბათუმში გრძელდება. ფესტივალის ფარგლებში დაგეგმილ ღონისძიებებთან ერთად დღეს ბათუმის დრამატულ თეატრში მაესტრო ნიკო ანიკვაშვილი წარადგენს მუსიკალურ კალეიდოსკოპს ბაროკოდან თანამედროვე მუსიკამდე. წელს ქართული კულტურისდამ უმნიშვნელოვანესი საერთაშორისო ფესტივალის ერთ-ერთი ფინანსური მხარდამჭერი სავაჭრო ცენტრი ლილომოლია. ფესტივალი ტარდება საქართველოს კულტურის სამინისტროს, ბათუმის მერიისა და სიღნაღის მუნიციპალიტეტის მხარდაჭერით. ასევე დიდი მადლობა გვინდა უთხრათ ლილომოლს. დღეს იყო პირველი დღე, როდესაც ბათუმში და საერთოდ საქართველოში შევძელი ამ პროგრამის შესრულება. ძალიან მადლიერი ვარ მსმენელის, იმიტომ რომ ყოველთვის მუსიკოსისთვის მთავარი შეფასება ეს არის ხალხის რეაქცია, პუბლიკის რეაქცია, როდესაც შენ იღებ ესეთ დადებით, ესეთ ამაღლებულ განწყობას დარბაზისგან, ეს არის ყველაზე მთავარი, ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც კი შეიძლება რომ მიიღო. მე მინდა ვუთხრა მადლობა ყველა ადამიანს, მინდა ვუთხრა ორგანიზატორებს, ყველას, ვინც ფესტივალს დაუდგა გვერდში და ვინც აი ამ საქმეს ჩემთან ერთად ემსახურება. ყველა მონაწილეს უღრმესი მადლობა, ყველა ადამიანს, დამსწრეს და მონაწილეს. მინდა გითხრათ, რომ მე პირველი შემთხვევა მაქვს, როდესაც ლილომოლთან დაიწყო ჩვენი თანამშრომლობა და მე ძალიან ბევრი მსმენია ამ კომპანიის შესახებ, იმიტომ რომ არაერთხელოვანს, არაერთ კარგ ადამიანს, კარგ ხელოვანს დაუდგნენ გვერდში ყოველთვის და ისინი დაინტერესებული არიან ქართული საქმით, ქართული კულტურით, ქართული კულტურის წინსვლით, რაც ჩემთვის პირადად როგორც მუსიკოსისთვის ძალზედ მნიშვნელოვანი არის. მე ვისურვებ და იმედი მაქვს, რომ არაერთხელ ჩვენი თანამშრომლობა მომავალში გაგრძელდება და არაერთხელ საინტერესო პროექტებს ერთობლივად შევთავაზებთ ქართველ მსმენელს და არა მხოლოდ ქართველს.